Თბილისის ტანგოს აკადემიისა და ბათუმის მერიის საერთო პროექტი შავი ზღვის ტანგოს პირველი ფესტივალი ბათუმში 24-29 ივნის მიმდინარეობდა. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის, საქართველოს ტურიზმის ეროვნული ასოციაციის და კერძო პირების მონაწილეობამ შესაძლებელი გახადა ფესტივალის მოკლე დროში ორგანიზება და ჩატარება. ადრე არის საქართველოში ჩანატარები ეს ფესტივალი, მაგრამ სხვა ქვეყნების გამოცდილებიდან გამომდინარე, ვიცით რომ ძალიან მიმზიდველია ეს ტანგო ტურები, ესე რომ ვთქვა და ამისთვის გვინდოდა რომ ჩვენც რაღაცნაირად ბათუმისთვის გაგვესვა ხაზი, ბათუმში მოგვეწვია ესე ტანგო მოგზაურები, ტანგო მოყვარულები, ტანგო მოცეკვავები, ყველა ვინც ტანგოთია დაინტერესებული და გარკვეულწილად გვენახებია ბათუმის შესაძლებლობებიც, ესე რომ ვთქვა. სოციალურ ტანგოს ძალიან ბევრი მიმდევარი ხავს. ამის დასტურია თუნდაც 12 ქვეყნიდან ჩამოსული 150 მონაწილე. თუმცა ორგანიზატორები ამბობენ, რომ სტუმართა რიცხვი გაცილებით მეტი იქნებოდა. ფესტივალისთვის მზადება ადრე რომ დაწყებულიყო. ეს დაიბადა სულ რაღაცა 4-5 თვით ადრე რა და ის ხალხი, ვინც აი ამ ტანგოთი არის დაინტერესებული, ისინი ფაქტობრივად 1 წლით ადრე გეგმავენ ამ ყველაფერს, სად შეიძლება წავიდნენ, სად შეიძლება დაისვენონ და თან დასვენება რაღაცნაირად ტანგოს შეუხამონ, ან პირიქით ტანგო დასვენებას რა. ამისთვის ბათუმი შესანიშნავ საშუალებას იძლევა. ამიტომაც ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს უკვე ეს ყველაფერი იქნება უფრო მეტად ორგანიზებული და უფრო მეტი ჩართულობა ექნება ამ პროექტს. კინო და ტელეეკრანებიდან მიჩვეულები ვართ ტანგოს ცეკვისას, ვნებებისა და ცეცხლის ფრქვევას. ეს სამეჯლისო ტანგოა. მისგან განსხვავებულია არგენტინული სოციალური ტანგო, რომელიც სხვადასხვა კულტურის შერწყმით ჩამოყალიბებული სოციალური ფენომენია. ესაა ცეკვა პარტნიორისთვის და არა პუბლიკისთვის. იგი იმპროვიზაციის პრინციპებზეა დაფუძნებული და მისი ცეკვა შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, რომელიც ამ პრინციპებს ფლობს. ჩემი აზრით, სწორედ იმპროვიზაცია არის განსაკუთრებულობა მთელი ამ ცეკვის. იმიტომ რომ ცეკვის მომენტში ხასიათიდან გამომდინარე, განწყობიდან გამომდინარე იბადება ცეკვა. და ცეკვა ზუსტად იმას, რასაც იმ კონკრეტულ მომენტში გძნობ, განიცდი, გიხარია, გწყინს, მარტო ხარ, შეყვარებული ხარ, ყველაფერი იმ წუთას იბადება და სავარაუდოდ ეს არის სწორედ ის, რაც ასე იზიდავს ნებისმიერ ასაკის ადამიანს ამ ცეკვაში. ვისაც ახსოვს ეტორის სკოლას ფილმი მეჯლისი, ვერწმუნეთ, ტანგოს საღამოებზე, ანუ მილონგებზე, იგივე ატმოსფეროს უბერდა. ისევე როგორც ფილმში, მოცეკვავე წყვილები ტანგოს მელოდიის ფონზე ერთმანეთისაგან განსხვავებულ ისტორიებს გვიჩვენებენ. საყურადღებოა ტანგოში აბრაზო. აბრაზო ქართულად ითარგმნება როგორც ჩახუტება, მოხვევა და აბრაზოს ვეძახით ტანგოს მოცეკვავები დგომს, რა დგომშიც დგევართ ხოლმე ცეკვისას, ანუ ჩახუტებას.
არის რამდენიმე სახის შეიძლება იყოს გახსნილი აბრაზო ან დახურული აბრაზო. ორივე შემთხვევაში არის 4 კონტაქტი შეხების. ყველაზე რომანტიული და ისეთი პოპულარული, რომელიც უფრო მეტად უყვართ ხოლმე წყვილებს, ეს არის ზუსტად დახურული აბრაზო, სადაც კერდით მკერდთან არის პირდაპირ კონტაქტი, არიან ძალიან ახლო დგომში, არიან ჩახუტებულები და როგორც წესი უფრო ხშირად ასე უყვართ ხოლმე ცეკვა. თუმცა არის რაღაც სპეციფიური მოძრაობები, რომლის გაკეთებაც შეუძლებელია ძალიან ახლო დგომში და ამ დროს ცეკვის დროს ვეხსნიან ხოლმე აი ამ აბრაზოს და შედარებით უფრო შორს დგანან, როგორც ძირითადად გაკვეთილებზე გვხვდება ხოლმე უფრო ხშირად ეს დგომი, როცა თან უნდა ივარჯიშონ, რაღაცნა ისწავლონ და უფრო მოხერხებულია. ცეკვის დროს ხანდახან არის ხოლმე ეს მომენტი ტანგო საღამოზე, რომ იხსნება აბრაზო, თუმცა ცეკვის ბოლოს უმეტესად მაინც ხურავენ ხოლმე, იმიტომ რომ თვლიან, რომ მთელი სიამოვნება ცეკვის არის სწორედ ამ ჩახუტებაში და იქ მნიშვნელობა აღარ აქვს, რას აკეთებ, ფეხები რა მოძრაობას აკეთებს, თავარია ეს შეგრძნება, რაც მოდის ამ ჩახუტებიდან და ეს გვიყვარს ხოლმე ძალიან ტანგოს მოცეკვავებს, აი ამით ვიღებთ სიამოვნებას ყოველდღე მეტად. ჩვენთვის რა ტანგოს ცეცხლი, რომელიც ხალხისთვის ალბათ უფრო თვალებში ყურებასთან ასოცირდება, ჩვენთან ეს ცეცხლი სადღაც სხვაგან არის. პირიქით, ქალბატონები თვალებს ხუჭავენ ხოლმე ცეკვის დროს. მამაკაც სამწუხაროდ არ აქვს ამის ფუფუნება, რადგან მან უნდა უყუროს, რა ხდება ამის გარშემო, როცა ტანგოს საღამოზე ცეკვავთ, იქაც ბევრი წესია და მას შემდეგ. ქალს შეუძლია თვალები და ხუჭოსთან მაქსიმალურად ისიამოვნოს იმით, როდესაც აკეთებს. და ჩვენთან თვალებით კონტაქტი ნაკლებია. აბსოლუტურად ყველა მოძრაობა, მინიმალური მოძრაობაც კი არის, ყველაფერი გამოწვეული ქედა, რომ მამაკაცი აძლევს აი ამის მინიშნებას ქალბატონს. ან იმპულსების გაცვლა პრინციპში, მამაკაცი აძლევს იმპულსს და აძლევს თავისუფალ სივრცეს ქალს მოძრაობის გასაკეთებლად, ქალი ამ თავისუფალ სივრცეს ავსებს. El hombre es líder desde el lugar de la marca y desde el baile, pero მამაკაცი წამყვანია ტექნიკურად, მაგრამ ცეკვა ორი ადამიანისაა. ორი ადამიანი ერთმანეთს უსმენს და სხვადასხვა ემოციებს იზიარებს, რომელსაც სიტყვებით ვერ აღწერ. ეს აუცილებლად უნდა იგრძნო, რომ იგრძნო უნდა იცეკვო. დავით ახმები, რომ ანუ მამაკაცი კი ანიშნებს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებას იღებს, საით წავიდეთ. მაგრამ სინამდვილეში ორივე პარტნიორი უსმენს ერთმანეთს, ანუ მამაკაცის პასუხისმგებლობაა, რომ როდესაც ანიშნებს რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს ქალი, რომელიც მოყვება მას, იმას მოუსმინოს. და ეს თავისი გადაწყვეტილება, რომელსაც ქალი ახორციელებს, იმას დაელოდოს. ანუ ეს არ არის მხოლოდ ის, რომ მე მივანიშნე და მე კიდე რამეს მივანიშნე, არა. ანუ ერთად ვცეკვავთ, ანუ მთელი ეს სხეული, ორი ადამიანის სხეული, რომელიც ერთ კონსტრუქციაში ერთიანდება, ხო? ეს ყველაფერი რაღაც ერთად მოძრაობს და ერთ არსებას წარმოადგენს. მილონგებზე მნიშვნელოვანი ფუნქცია აქვს DJ-ს. ეს არის ადამიანი, რომელიც მუსიკალურად უძღვება საღამოს. იგი არჩევს 4 თუ 5 საათიან მუსიკალურ ლიქს მოცეკვავეებისათვის. წესების მიხედვით, მიყვება ქრონოლოგიას, იწყებს ძველი მელოდიებით და ამთავრებს ახალი კომპოზიციებით. თვითსადეთ რომ ჩამოგვეყვანა უცხოეთიდან DJ-ები, საკმაოდ ცნობილი, რომლებიც ძალიან ბევრ ცნობილ ფესტივალზე იღებენ მონაწილეობას. რადგან ამ ადამიანების მუსიკა, ცხადია, მათი შექმნილი არ არის ეს მუსიკა, ეს არის ძველი ჩანაწერები არგენტინული ორკესტრების, თუმცა იმის ცოდნა თუ როგორ გაანაწილო ეს მუსიკა ტანგო საღამოზე, იგრძნო და ეს უმნიშვნელო კონტაქტი იყოს მოცეკვავეს და DJ-ს შორის, ეს არის საკმაოდ რთული და ამიტომ ისინი ნამდვილად იმსახურებენ მადლობას მოცეკვავეებისგან. მე DJ ვარ და ბევრი უნდა ვიმუშაო საკუთარ თავზე. მოცეკვავეებთანაც მიწევს მუშაობა, იმიტომ რომ
კარგი დიჯეი ვიყო. ბევრი ცეკვა აცოცხლებს ადამიანს და მგონია რომ ტანგო სწორედ ეს ცეკვა. I think every DJ has his own style and character. თითოეულ DJ-ს საკუთარი სტილი აქვს. ზოგი უპირატესობას ანიჭებს რომანტიკულ მუსიკას. ჩემი მიზანია დღესასწაული იყოს ტანგოს ყველა საღამო. მე მეძახიან DJ ქარიშხალს. აი ეს სახელი იმიტომ შემარქვეს, რომ ვცდილობ საღამოზე წყვილები არ გაჩერდნენ და მუდმივად იყოს რონდა, ანუ წრე. ძალიან მიყვარს, როცა ქალი და მამაკაცი იწყებს ცეკვას. მინდა სულ ცეკვავდნენ და სულ დღესასწაული იყოს შემსრულებელი. Everybody has to dance. DJing in a lot of festivals, marathon festivalze var namqopi. Batumis festivalze shemizlia vtkva rom kargad iqo organizebuli. Saorganizatsio jgupi iqo zalyan megobruli. Kartuli samzareulo iqo zalyan gemrieli. Rogorc khedavt erovnebats ki shevitsvale. Autsileblad daubrundebi ak, imitom rom zalyan shemiqvarda sakartvelo. Milongebze sruldeba tanda. იგი 4 მელოდიისგან შექმნილი ბლოკია, რომელსაც წვილები ბოლომდე ერთად ცეკვავენ. არ შეიძლება ტანდას მსვლელობისას პარტნიორის მიტოვება. ბლოკის დასრულებისას ისმის კორდინა, ერთწუთიანი შესვენება, რომლის დროსაც მოცეკვავეები მოედანს ტოვებენ. შემდეგ ისევ იწყება ახალი ტანდა და უკვე ახლა შექმნილი წვილები აგრძელებენ ცეკვას. დაპატიჟების ფორმა ტანგოში ეს არის კაბესეო, რაც ნიშნავს თავით დაპატიჟებას. თუ მამაკაცი უყურებს ქალბატონს თვალებში, ეს ნიშნავს იმას, რომ მასთან ცეკვა სურს. თუ ქალსაც უნდა მასთან ცეკვა და დაიჭირა მამაკაცის მზერა, სხვაგან არ გაიხედა პირიქით უყურებს მას და უძიმის, ეს ნიშნავს თანხმობას. ისინი შემდეგ გებიან და იწყებენ ცეკვას. თუ ქალბატონს არ სურს მამაკაცისთან ცეკვა და მან დაინახა, რომ მამაკაცი უყურებს, ეს უბრალოდ აივიდებს თვალს. ეს ნიშნავს იმას, რომ მას ცეკვა არ უნდა. ქალს გააჩნია, ზოგი სურვილია მთელი საღამო იცეკვოს. ზოგს კი შეუძლია ერთი ცეკვითაც ისიამოვნოს, ისევე როგორც ერთი ფილა ძალიან გემრიელი შოკოლადის მირთმევისას. არ არის აუცილებელი ბევრი იცეკვო. ჯობია იყოს ერთი და ხარისხიანი. მაგალითად შეიძლება იჯდე და დაიწყოს რაღაცა მუსიკა. და მე ვცდილობ ასე ვთქვა, აი ჩემთვის ხო? აი რომელ ქალბატონთან შემიძლია ამ მუსიკიდან წამოსული ემოცია გავიზიარო. ამის მიხედვით ვირჩეო პარტნიორს. ანუ მუსიკას გააჩნია. იმიტომ რომ როდესაც ეცეკვები ადამიანს, გრძნობ მის ხასიათს. აი ვისთანაც ასე ვთქვათ კავშირდება ჩემთვის ეს ხასიათი, აი მასთან მივდივარ საცეკვად. ქალბატონები წაკეთებენ ხოლმე კაბესეოს. ეს ისეთ პრობლემას არ წარმოადგენს პრინციპში. თუმცა როგორც წესი მიჩნეულია ასე რომ ტანგო საღამოდან არც ერთი ქალბატონი არ უნდა წავიდეს ცეკვის გარეშე. ყველა ქალბატონმა უნდა მოახერხოს და იცეკვას. ეს негласное правило в танго, что ტანგოს წესია საცეკვაოდ მამაკაცმა გაიწვიოს, რაც არ მომწონს. ჩვენ საზოგადოების თანაბარუფლებიანი წევრები ვართ და ქალსაც უნდა ჰქონდეს უფლება მამაკაცი გამოიწვიოს. მე მხოლოდ მათთან ვცეკვა, ვინც მომწონს. უარის თქმა იმათთვის, ვინც მიწვევს, არ შეიძლება. მათი წენინება არ მინდა, ამიტომ ეს წესები ნაკლებად მომწონს. ეს ფესტივალი ბათუმში პირველად ტარდება. ფიქრობ, ისწავლიან საკუთარ შეცდომებზე. არის დადებითი მხარე და ამასთანავე უარყოფითიც. უარყოფითზე ვიტყვი. ჩემი მეგობარი ჩიოდა, რომ მას საცეკვაოდ არავინ იწვევს. მეც თითქმის არ ვცეკვავ. არ ვიცი ეს რას უკავშირდება. მიწევს თავად მივიდე მონაწილესთან და გავეცნო. შესაძლებელია აღმოსავლური მენტალიტეტი არ აძლევს ქართველ მამაკაცებს უცნობებთან ცეკვის უფლებას. ისინი ხედავენ, რომ მე არ ვარ ქართველი, მათთვის უცხო ვარ. და ძირითადად საკუთარი სკოლის პარტნიორებს იწვევენ. ცოტათი ნაწყენი ვარ. არ ვიცი რითავხსნა. ეს არ უნდა ახასიათებდეს საერთაშორისო ფესტივალებს, რადგან იგი სხვადასხვა ქვეყნიდან სტუმრების ჩამოსვლას გულისხმობს. ასეთი მინუსებია. თუ კი რუსეთში მკითხავენ, როგორ მოგეწონა ფესტივალი, ვუპასუხებ. 5 წლის შემდეგ შეიძლება ჩამოვიდე, მანამდე კი არა.
სასიამოვნო ფესტივალზეც და მილონგაზეც, მაგრამ ფესტივალზე ძალიან ბევრი სტუმარი ჩამოდის, რომელსაც განსხვავებული ცეკვის სტილი აქვს და ეს ყველაზე დიდი გამოცდილება მათთვის, ვისაც უყვარს ტანგო, იმიტომ რომ ასე თუ ისე თბილისის ტანგო საზოგადოება არ არის ძალიან დიდი და ყველა პარტნიორთან შენ უკვე ისწავლე რაღაცეები, შენ გინდა მეტი ისწავლო, ამიტომ ჩამოდიან გამოცდილი მოცეკვავეები, ჩამოდიან ნაკლებ გამოცდილი, მაგრამ ცეკვა მათთან ყოველთვის დიდი ბევრ რაღაცას გძენს. აუცილებლად ერთი მილონგი და ერთი ფესტივალიდანაც ღებულობ ბევრ ამას. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგი პროფესიონალია, ზოგს შინაგანი განწყობა აქვს ისეთი, რაც პროფესიონალიზმის ჯობია. ტანგოსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ნაპერწკალი, ეს სხივი. და ამიტომ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები სხვადასხვანაირად ცეკვავენ, დამოკიდებული თავიანთი ხალხის ტემპერამენტიდან გამომდინარე, შინაგანი კულტურიდან გამომდინარე და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ცეკვავ მათთან მათ კულტურას, ხალხის იმას ეზიარები. ადამიანები ერთმანეთისაგან ხასიათებით განსხვავდებიან. ეს განსხვავებულობა ცეკვის დროს ვლინდება. სოციალური ტანგო იმით არის კარგი, რომ ახალ გამოცდილებას იძენ. თითოეულს ცეკვის საკუთარი მანერა აქვს და თითოეულისგან რაღაც ახალს გებულობ. მე ტანგოს მოყვარული ვარ და ძალიან მომწონს ფესტივალები, რომელსაც საქართველოში აწყობენ. პირველად თბილისში ვიყავი მარათონზე. ეს უკვე მეორე ფესტივალია. აუცილებლად ჩამოვალ კიდევ ერთხელ. ეს ფესტივალი იმით არის კარგი, რომ საერთაშორისოა. მასწავლებლები არგენტინიდან, საფრანგეთიდან და თურქეთიდან ჩამოვიდნენ. ბათუმის ზღვისპირა ლამაზი ქალაქია. აქ სულ სხვა ატმოსფეროა. ამიტომ ორმაგად სასიამოვნოა ამ ფესტივალზე ყოფნა. ტანგო სულისა და სხეულის ერთიანობაა ერთ რიტმში, ერთ ცეკვაში, ერთ მუსიკაში. ცეკვა მამაკაცსა და ქალს შორის დიალოგია. ეს სულის ერთგვარი ინტიმური მდგომარეობაა. ისინი საუბრობენ და სასურველია ეს საუბარი მიმდინარეობდეს ზედმეტი თვალისგან დაფარულ შვიდ გარემოში. ფესტივალი მრავალფეროვნებაა. შენსტალღაზე მყოფი ახალი ადამიანების გაცნობისა და კონტაქტების დამყარების შესაძლებლობაა. ვიცი, რომ ფესტივალი პირველად ტარდება. ვუსურვებ წარმატებას, როგორც დაიწყეს პოზიტიურ ამაღლებულ ნოტაზე, ასევე გააგრძელონ. ცეკვა, რომელიც ძალიან დიდ ფიზიკურ დახარჯოს მოითხოვს. უმეტეს ადამიანს თუ არ მოწონს ეს მუსიკა, ის 4 საათი კი არა, 1 წუთი ვერ გაჩერდება და რადგან აქ ჩემიან და ცეკვავენ, ეს უკვე მაგათ არ ამძიმებს ფიზიკურ სიამოვნების მომენტებს. და მაინტერესა მეორე მხარეს როგორ არის, ანუ მე ცეკვავ ქალის მარტიესაც და კაცის მარტიესაც. ორივე საინტერესოა ჩემთვის. მაგალითისთვის ბერლინის ტანგო საზოგადოება არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი საზოგადოება. მე მყავს ნაცნობი, რომელიც შორს არ არის ახლა მუსიკალური წრეებიდან და კულტურიდან და რაღაც, მაგრამ
ბერლინში 9 წელი ცხოვრობდა, მაგრამ არაფერი არ სმენია ამის თაობაზე, იმიტომ რომ არ ქონია ინტერესი ახლა დაუშვათ, ხო? და ნუ დაინტერესდები, ახლა თბილისში წარსებობდა, ვიდრე მე დავიწყებდი ცეკვას რამდენიმე წელი, მაგრამ ნუ მე არ ვიცოდი, ხა როდესაც გაიგებ, დაინტერესდები, მოძებნი. ჩვენ გვყავს არგენტინელი ესეთი ტოპ წყვილი, ერთ-ერთი ტოპ წყვილი, ეს გახლავთ ფაბიან პერალტა და ხოსეფინა ბერმუდესი და გვყავს ასევე თურქი წყვილი, ეს გახლავთ ვანესა გაუჩი და ესრე პტეკინალპი, რომელიც ნუ როგორც დღევანდელმა საღამომ გვიჩვენა და სხვა საღამომ დღეს უბრალოდ გვითხრეს ამის შესახებ, რომ აბსოლუტურად სწორად გვყავდა შერჩეული ეს წყვილი. ეს ვარსკვლავური წყვილი პირველი, რომელიც აი ფაბიან პერალტა და ხოსეფინა ბერმუდესი, ეს გახლავთ ის კატეგორია მოცეკვავეების, ანუ იმ დონის მოცეკვავეები გახლავთ, რომელიც გარკვეულწილად დაამინსქნიან ტანგოში რა და მათი მონაწილეობა კონკრეტულ ფესტივალზე, ეს უკვე ფესტივალის ხარისხს უსვამს ხას. ამიტომაც ყველა შემთხვევაში მათი ყოფნა ჩვენთან საკმაოდ მნიშვნელოვანია კონკრეტულად შავი ზღვის ტანგო ფესტივალისთვის. რაც შეეხება მეორე წყვილს, მეორე წყვილი გახლავთ ძალიან ტექნიკური და ესეთი უსაყვარლესი წყვილია. ძალიან მოეწონა ასევე მათი მასტერკლასები ჩვენს დამსწრე საზოგადოებას. მართალია დამწყებები არიან, მაგრამ ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ. ხედავდით, როგორი მობილიზებულები იყვნენ გაკვეთილებზე. არისვენებდნენ და ცდილობდნენ ბევრი ინფორმაცია მიეღოთ. ძალიან გვიხარია და ამიტომ მეორე წელს, როდესაც ჩამოვალთ, აუცილებლად გავზრდით მსურველთა რიცხვს. აქ იყვნენ დამწყებებიც, შედარებით გამოცდილი მოცეკვავეებიც. იყო წყვილი, რომელსაც ტანგო არასოდეს უცეკვია, თუმცა მათაც შეძლეს აგვყოლოდნენ. ტექნიკა ამთავარი, რის გამოც გაკვეთილი უნდა აიღო. თორემ ყველა სტუდენტი ახერხებს იმას, რომ რაღაც გააკეთოს. ყველა იყო ძალიან პოზიტიური და მონდომებული და ჩვენაც გვესიამოვნა მათთან მუშაობა. The first things I think that we do it for the festival and for the ფესტივალებზე როცა დავდივართ, ვცდილობთ ყოველ ჯერზე უკეთესად წარსდგეთ საზოგადოების წინაშე. ჩაგვიტარებია მასტერკლასები, პერფორმანსები და ყოფილი შემთხვევა, რომ გვიფიქრია, ეს რაღაც შეიძლება კიდევ უფრო უკეთესი იყოს და ჩვენ თვითონ ვმუშაობთ ამაზე. ამიტომ ფესტივალებზე, გარდა იმისა, რომ ხალხს სანახაობას ჩუქნით და მასტერკლასებს უტარებთ, ჩვენ თავადაც ვიზრდებით, როგორც პროფესიონალი წყვილი. Everybody who can't stand into legs. Tango sekwa qela sheuzlia. Sheizleba vigatsam itsutsunos rom ar maqs kargi gherzi. Vigatsam tkvas rom zalyan mokhutsi varda ar shemizlia otsepa. Sinamdvileshi qela sa aqs sekvis monatsemebi. Metsats getvit. Chventan mosulan adamianebi romotats jamrtelobis problema khonda da mere kargat gamkhda. Tavari adamians jerodes rom igi sheizlebs sekvas. To dance tango. სოციალური ტანგოს ცეკვისას სრული იმპროვიზაცია. არაფერი არ იქნება. აქ არის ერთი ლიდერი და მეორე წამყვანი. რაც შეეხება სასცენო ტანგოს, იქ უკვე სხვა ელემენტებია, უფრო ვიზუალურ ეფექტზია გათვლილი. ტანგო ესმით როგორც ვნება, ცეცხლი. Sexy. ესეც არის, თუმცა ამასთან ერთად შეიძლება იყოს ბედნიერება, წუხარება, სევდა, სიხარული, ხიარულება და ასე შემდეგ. ყველა განცდა, რაც ჩვენში არსებობს, რაც თითოეულ ჩვენთაგან შეუძლია იგრძნოს, ტანგოს ცეკვის დროს გადმოიცემა. ერთ დღეს ჩვენ შეიძლება კარგ ხასიათზე ვიყოთ, მეორე დღეს ცუდზე.
ერთ დღეს შესაძლებელია მოწყენილები ვიყოთ, მეორე დღეს შეგვიყვარდეს ერთმანეთი. შეიძლება გვშიოდეს, ვბრაზობდეთ, ან საცეკვაო მოედნის იატაკი არ იყოს კომფორტული. ამიტომ ყოველჯერზე იმას ვცეკვავთ, როგორადაც გრძნობთ თავს. ამიტომაც შესაძლებელია ერთსა და იმავე მუსიკაზე განსხვავებულად ვიცეკვოთ. Professional couple actually professionalad rom chamoqalibdes tsqili bevri unda iwarjishos ertat amas tslebis chirdeba es martivad arxdeba chven tselitsad nakhvaria ertat tsekvat bevri ram aghmovachinet ertmanetshi da vfikrobt kidev bevrs aghmovachent tslobit mushaobis shemdeg autsileblad miviget sabolo shedeksats პირველი წელი ყოველთვის რთულია, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ წარმატებული აღმოჩნდა, რადგან არა მხოლოდ საქართველოდან, მის ფარგლებს გარედანაც არიან სტუმრები ჩამოსული. ძალიან კარგად იმუშავა საორგანიზაციო ჯგუფმა. ნაფიქრი ჰქონდათ ყველა დეტალზე. ვფიქრობთ, რომ ფესტივალი შედგა. მომავალი წლისთვის გეგმავთ, რომ აი ეს მაესტროების რაოდენობა ალბათ 4-მდე გავზარდოთ, დავამატოთ ორკესტრი, თეატრალური ჩვენება და შესაძლებელი არის ეს ყველაფერი ღია სივრცეშიც გადავიტანოთ რამოდენიმე დღე, ისე რომ ბევრისთვის იყოს ხელმისაწვდომი, დასანახად შეიძლებოდეს ამ დაესწროს ღია ცისქვეშ ამ ღონისძიებას და ვფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი იქნება ძალიან ლამაზი და იმედი მაქვს ყველაფერი კარგად ჩაივლის. ავიღეთ ვალდებულება იმისთვის, რომ რაღაცნაირად ბათუმში გაგვეხსნა ტანგო სკოლა, ტანგო აკადემია ბათუმი. ეს ინფორმაცია გავაცანით, რა თქმა უნდა, ბათუმის მერიის წარმომადგენლებს და მათგან, რა თქმა უნდა, მივიღეთ ესეთი დადებითი განწყობა, დადებითი დამოკიდებულება ამ ყველაფრისადმი და ჩვენ მოხარული ვართ, რომ ესე კარგად შეხვდნენ არგენტინულ სოციალურ ტანგოს ბათუმში. დიდი მადლობა ბათუმს და დიდი მადლობა ყველა იმ ხალხს, ვინც იყო ჩვენთან ერთად აი ამ შავი ზღვის ტანგო ფესტივალზე. მათი ყოფნა პირველ საერთაშორისო ტანგო ფესტივალზე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ეს აღიქმება ფაქტიურად როგორც მხარდაჭერა მათი მხრიდან, იმიტომ რომ ვიცით, რომ პირველი ფესტივალია, მონაწილეებმა არიციან, აი სად მიდიან, როგორი შეიძლება იყოს, ამიტომაც ფაქტიურად ისინი მიდიან ბრმად ამ ფესტივალზე. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი ესეთი ქართული მასპინძლობა, სტუმართმოყვარეობა, ეს ყველაფერი რაღაცა კარგად აისახა ამ ფესტივალზეც და მომავალ წელს რა თქმა უნდა გამოთქვეს სურვილი ჩამოსვლის და დიდი მადლობა მათ, რომ იყვნენ ჩვენთან ერთად, თქვენ დიდი მადლობა, რომ გიყვართ ტანგო და დაინტერესებული ხართ ტანგოთი რა.